აჭარაში სტრატეგიული სამხრივი სოციალური პარტნიორობის კომისია მოქმედდება. იგი დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის ურთიერთობებს დაარეგულირებს, დაიცავს მშრომელთა უფლებებსა და უსაფრთხოებას. ასევე განიხილავს შრომით დავებს. კომისიის შექმნასთან დაკავშირებით დღეს სამუშაო შეხვედრა გაიმართა თემაზე სამხრივი სოციალური დიალოგი ეროვნულ დონეზე ევროპის კონტექსტში. კომისია საქართველოში 2013 წლიდან მოქმედებს. აჭარაში კომისიას მთავრობის თავმჯდომარე ზურა პატარაძე ხელმძღვანელებს. საფუძველი ეყრება აჭარაში სოციალურ პარტნიორობის სამხრივ კომისიას, სოციალური დიალოგი და სამხრივობა, ეს არის სწორედ ის მთავარი კრიტერიუმი, რაზეც დგას ევროპა და არადეკლარირებულად მხოლოდ იმედი მაქვს, რომ მიისწრაფვის საქართველო, აქედან გამომდინარე დიალოგს და დიალოგის გზით იმ პრობლემების გადაჭრას, რასაც პროფკავშირები აყენებს, რას დამსაქმებლებს აქვს. უმნიშვნელოვანესი, ესე ვთქვათ, ელემენტია ჩვენი თანაცხოვრებისა. ეს არის საფუძველი იმისა, რომ როგორც გააქტიურდეს რეგიონულ დონეზე ისეთ პერსპექტიულ რეგიონში, როგორც არის აჭარა ინვესტიციების კუთხით, ის პარტნიორობა, რომელიც საწინდარია იმისი, რომ გაზრდილი ინვესტიციები აჭარაში გადაიზრდება ჩვენ მოქალაქეებს კეთილდღეობაში, დაცულ იქნება დასაქმებული უფლებები, იქნება ღირსეული დასაქმება და ადამიანებს ექნება ჩემოსავალი. ქვეყნის მასშტაბით 2013 წლიდან მუშაობს სამხრივი კომისია და ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში მზარდი დინამიური განვითარების ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი არის ანალოგიური კომისიის შექმნა. დღეს ფაქტიურად დაარსდა სამხრივი კომისია, რაც ნიშნავს, რომ მეტი კომუნიკაცია იყოს დამსაქმებელსა და დასაქმებულებს შორის.